2018 წელი ჯობდა 2018-ს, 17-ს, 16-ს და 15-ს, ყველა წინა დანარჩენს და 2020 უკეთესი იქნება დარწმუნებული ვარ. ჩემთვის პირადად კარგი წელი იყო და რა ვიცი რა გითხრათ ქვეყანაზე და მუნიციპალიტეტზე. რა ვიცი, არაფრით გამორჩეული. ისე იყო ყველაფერი და თუ რამე შეიცვალა, დიდი არაფერი განსხვავება ყოფილა. ძალიან კარგი. დადებითი. ყველაფერს. ქვეყნისთვისაც და ჩვენთვისაც და ხალხისთვისაც მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. ახლა რავი, ნორმალური. შეფასები არც ისე კარგი და რაღაც რაღაცები გაკეთდა ქალაქში. ჩემთვის ისე რა, ნორმალური. ჩემთვის პირადად ჩემთვის ძალიან კარგი იყო და ძალიან კმაყოფილი ვარ, მაგრამ საერთოდ აბა ეს კარგი არ ეთქმის ნამდვილად რა. ძალიან ცუდი წელია. დადებითი ძალიან კარგი. აი დედა რა გითხრა შეშემოგილი, ჩემთვის ბევრი არაფერი არ შეცვლილა. რა გითხრათ, რა ვიცი, ბევრი რამე გაკეთდა, მაგრამ ალბათ არ იყო კარგი. მე მგონი წინ მივიწევთ ესე თუ ისე რაღაცნაირად, ასე ფიქრობ მე. მე დადებითად ვაფასებ, რა ვიცი, უარყოფითები ცოტა გვერდზე უნდა გადავდოთ ხოლმე. ჩემი ოჯახისთვის ნამეტანი ცუდი. ქვეყნისთვის ჩვენი მუნიციპალიტეტი. ქვეყნისთვისაც, რა ვიცი, სახარბიელო ნამდვილად არ იყო. რა თმინდა, თბილისში მხელა ნაძვიცხე რო დადგეს. ან ეს ნაძვიცხე რა თმინდა, მუცელი მაძღარი მაქვს? მშიერი მივიდა და ვიყმულო მგელივით ხო ნაძვიცხის ძირზე. არაფერი შულო, სიღარიბე. სიღარიბე მეტია, ჩვენ კიდე ცოტა რა მევნახე, თქვენ რა გეშველებად, ბაბო, თქვენა. საშუალო დონეზე რა რო გითხრა. წინაშე წელთან შედარებით უკეთესი კი. რა ვიცი, ჩვეულებრივი, როგორც ყოველთვის. რავი, კარგი წელი იყო, ცვლილებების წელი იყო ჩემთვის პირადად. ძალიან მომიწონა. წელს ასე მგონია, რომ უფრო კარგი მორთულია ჩვენი ქუჩები და უფრო ვიზუალურად უფრო ლამაზი არის ჩვენი ახალციხე. ზოგადად თუ იმშელებთ სოციალური პირობები გაუარეს და აქედან გამომდინარე ხალხის ყოფაც ცუდია და მე მგონი რომ უფრო ნაკლები უარყოფითი ვიდრე დადებითი, მაგრამ დამდეგი ახალი წელი მინდა მივლოცემ სრულად საქართველოს უსურო მშვიდობა, სიკეთე, ჯანმრთელობა და რა თქმა უნდა საქართველოს წინსვლა იქნება რამე გვეშველოს. ძალიან სასიამოვნო, ყველაფერი კარგია, კეთდება და რაღაც. თქვენი ოჯახისთვის როგორი იყო და ჩვენიერია ყველაფერი საუკეთესო. ცვალებადი, ქართული. დასგულის ხო? ყველაფერს. პოლიტიკურ თვალსაჩინით. ყველანაირად. ჩემთვის საკმაოდ კარგი იყო 2019 წელი, რადგან მარცხ მოწმო მოავიღე პირველ რიგში, ats კარგია, ასევე ჩავერიცხე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ფსიქოლოგიის ფაკულტეტზე, რაც ძალიან მაღალი მოწმობაც იყო და საბოლოო ჯამში კარგად შევადარდე, მართალია გავითვალისწინე ეს უცნაურ მოდაცულ მოვლენას, რომელიც ხდება დღეს თბილისში საქართველოში. ხო და მას გამოვასწრო 2020 წელს. Thank you.